ჩვენ Super Sonics მსოფლიოში ყველაზე დიდად ვაქცევთ GTA ხმაში! Sonic X და მისი დიდი მედობრები ემუქრებიან მსოფლიოს და ვერავინ აჩერებს მათ და ჩვენ მოგვიწევს ყველა გიგანტური ზურმუხტის მოპოვება, რომ ჩვენი Super Sonic-ის ფორმა მსოფლიოში ყველაზე დიდ ფორმამდე განვავითაროთ. შევძლებ თუ არა განუწყვეტლივ გაზრდას და მსოფლიოს გადარჩენას? წავედით! ჯანდაბამ ძულს ის დრე, როცა ის ავარია შემემთხვა და ასეთი სევდიანი ფორმა დამიტოვა. და რადგან უკვე გამოვიყენე ზურმუხტები სუპერსონიკად გადასაქცევად, ეხლა ვეღარ გამოვიყენებ მათ ჩემი ძალის გასაუმჯობესებლად. ნეტავ არსებობდეს რაიმე სხვა ტიპის ზურმუხტი ან რამე მსგავსი, მაგრამ ყოველთვის ასეთი პატარა ვიქნები ჯანდაბა. ეს რა ჯანდაბაა? ეს Sonic X-ია და როგორ გახდა ასეთი დიდი? თუ მე ესეთი პატარა ვარ, ვერაფერს ვიგებ. ჰეი, ჰეი, ჰეი! ჰეი, რა ხდება აქ? ეს მონსტრები რა არის? რა ჯანდაბაა? ჰა-ჰა! კეთილი იყოს შენი ბოლო დღის მობრძანება სუპერ სონიკ. მე და ჩემმა ხელქვეითებმა მოვიპოვეთ გიგანტური ზურმუხტები, რომ კიდევ უფრო გავიზარდოთ. და ჩემი ყველაზე დიდი ხელქვეითი უკვე საკმაოდ გაიზარდა. ახლა, ბოლოს და ბოლოს შევძლებთ განვადგუროთ და დავიპყროთ მსოფლიო. არა, მაგრამ გთხოვთ, არა ვნოთ ხალხს. ნეტავ მთელი ჩემი ძალა დამბრუნებოდა. რომ არა ის ავარია, ეხლა შევძლებდი მათ წინააღმდეგ წასვლას, მიუხედავად იმისა, რომ ისინი ძალიან დიდები არიან. შენ ჩვენთან დაპირისპირებას შეძლებდი? ნუ მეცინები, დავიწყებ მთელი პლანეტის განადგურებას. და თქვენ, ჩემი ხელქვეითები, კარგად დამალეთ გიგანტური ზურმუხტები. ისეთ ადგილას, რომელსაც გადაულახავი გამოცდები დაიცავს. ასე ვერავინ შეძლებს მათთან მისვლას და ვერავინ შეგვაჩერებს. და შენ, პატარა დამხმარე სონიკ, რამდენი ექსე? ვაგვარ დიახ, ბოსო, ჩემს ზრდის ზურმუხტს გამოვიყენებ, რომ კარგად ვცემო, გაოცდება! მომწონს ეს, სამუდამოდ გემშვიდობები სუპერ სონიკ. არა, არა, ერთი წუთით, ნუ წაიღებ ზურმუხტს, არა, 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 ყველა წაიღეს და მარტო ეს უიღბლო დარჩა. ეხლა ზურმუხტს გამოვიყენებ, გავიზრდები და კარგად ვცემ. ეს შენი დასასრულია. იცადე, ანუ თუ ზურმუხტს გამოიყენებ, შეუძლია გაიზარდოს? იდეა მაქვს, ნახე, იქით სხვა პლანეტიდან უცხო პლანეტელია. რა? არ ვხედავ, სად არის სხვა პლანეტიდან უცხო პლანეტელი? აქ არის, ეს ისაა, ვინც გართქმას გაძლევს. დიახ, დიახ. ვაუ, ჩემ შიგნით კიდევ იყო ძალა და მისი ჩახმარებით დავამარცხე ის. ეხლა ეს გიგანტური ზურმუხტი ჩემია და შემიძლია გამოვიყენო, რომ კიდევ უფრო გავიზარდო და შევებრძოლო Sonic.exe-ს დანარჩენ მსახურებს. აი მივდივარ. ჰა! აჰ! აჰ! დიახ, მე შევიწოვე მისი მთელი ძალა და გავიზარდე. ეხლა უფრო დიდი ვარ, უფრო ძლიერი და უფრო საოცარი. ეს ძალიან მომწონს. მოდი ვნახოთ რა ქონდა მას თან. ვაუ! შენიშნა სადაც წერია, სად არის შემდეგი მსახური, რომელიც უზარმაზარ ზურმუხტს იცავს. მაგრამ მას დიდი სიურპრიზი ელოდება, რადგან მე მას მივირებ და გავიზრდები ისე, რომ Sonic X-ზე უფრო დიდი გავხდები. სამყაროს გადასარჩენად, დიახ. და ბოლოს აქ ვარ. რა ჯანდაბაა, რა გამოცდაა ეს, რომელიც უზარმაზარი ზურმუხტის დასაცავად მოამზადეს. ჰა-ჰა-ჰა! თუ უზარმაზარი ზურმუხტის მიგება გინდა, ძალიან ბევრს იცვალებ, რადგან მე მოვამზადე გამოცდა, რომელიც მხოლოდ მოტოციკლეტით შეიძლება შესრულდეს. და ისეთი პატარა, როგორიც შენ ხარ სუპერ სონიკი, ვერ შეძლებ მოტოციკლეტის ტარებას. ასე რომ ზურმუხტი აქვს უსაფრთხო და დიახ! რაც მე მგონია ისაა, რომ ვერ მივხვდი, უკვე ერთ თქვენს მეგობარს მოვუღე ბოლო. მე გავიზარდე და ეხლა შემიძლია ესეთი მოტოციკლი ავიღო. ჰა-ჰა-ჰა. ო! დიახ! ნახე რა მაგარი სუპერსონიკის მოტოციკლი მაქვს და ეხლა მას გამოვიყენებ, რომ ეს სულელური ტრასა დავძლიო. შენ დაგამთავრო და ის ზურმუხტი ავიღო, რომ კიდევ უფრო გავავიზარდო. დიახ! ამ ეტაპზე ეს აღმართი მარტივია. ეხლა უბრალოდ ფრთხილად უნდა ავიცილო ცეცხლი. ზუსტად ასე, ერთი მხრიდან მეორეზე, როგორც შეიძლება საუკეთესოდ. დიახ, ცეცხლს არც კი შევხებივარ და წყალში ჩავარდნასაც ავიცილებ, რომ მოტოციკლი არ დამემტვრეს. წავედით, წავედით, ახლა უბრალოდ აქ უნდა ავიდე. ერთი უკანა ბორბალზე ავიყვანოთ. დიახ, აი იქ არის. და აქ ისევ იგივეა. წავედით, წავედით. ცოტა წნეხი და გამომივლ. ეს ბოთლები რთულად რა მოიყურება, მაგრამ ეხლა მოტოციკლს ძალიან კარგად ვმართავ, რადგან უფრო დიდი სუპერსონიკი ვარ და თუ ყველაზე დიდი მინდა ვიყო, ეს გამოცდა უნდა გავიარო, ასე რომ ფრთხილად წავიდეთ. დიახ, აი ასე უნდა ქნა Sonic X-ე. მოგეწონა? იმიტომ რომ ახლა მშვენივრად გამომდის, დიახ. ხვდები მილში და აქ კარგ დრეიფტს ვაკეთებ. ამ რამპაზე ავდივარ და კარგი, საოცრად გამომდის. ეს ასვლა ფრთხილად, დიახ. უი, თითქმის დავეცი, მაგრამ საბედნიეროდ თავიდან ავიცილე. ზუსტად საჭირო დროს ტურბოს ვრთავ, დიახ. წამო, ეხლა ამ მხარეს უნდა დავაჩქარო. ზუსტად ასე და ასე ავიდე. წამო, ნელ-ნელა. აი ასე უნდა ქნა. გენიალურია, ერთი მხრიდან მეორეზე და ეს გამოცდაც გადავლახე. ეს მილები, ეხლა ნამდვილად ვერავის შემაჩერებს. კარგი მოხვევა ამ მხარეს. და აი, ეხლა ერთი რგოლიდან მეორეზე უნდა გადავხტე. ო, არა, როგორც ჩანს ვარდები, მაგრამ კი. ტურბოს კარგი გამოყენება. ნებისმიერ სიტუაციაში შეიძლება გადაგარჩინოს. ახლა წავედით. ლურჯი რგოლიდან ყვითელზე გადავდივარ. სუპერ, ასე ზუსტად გამომდის. წავედით, ვტრიალებ და ვტრიალებ. ეხლა ყვითლიდან წითელზე გადავდივარ. სუპერ, როგორც ესპანეთის ფერები, გაუმარჯოს ესპანეთს, მსოფლიო მოვიგეთ. ეხლა წითლიდან პირდაპირ მტვანეზე უნდა გადავიდე. დიახ, რა კარგი გადართვა! და მხოლოდ ერთი გადართვა დამრჩა მწვანედან ვარდისფერზე. მოტოციკლი კარგად უნდა ვაკონტროლო. და ასეთი კარგი გადართვა. ეხლა დროა გაზს მივაწვე. დიახ. უკვე ერთ-ერთ ბოლო გამოცდასთან ვუახლოვდები. მთელი ძალით მივდივარ. აქ მილია. ზრუნავ რომ არ ჩამოვარდე. არა, ცეცხლი! უნდა გადავხტე ცეცხლზე. ო, ძლივს გადავრჩი. შევედი მილში და ეხლა ვნახოთ. ო, ეხლა ვერ შევაჩერებ. თუ სიჩქარეს დავკარგავ, წყალში ჩავვარდები. უნდა გადავდიოდე ერთიდან მეორეზე გარკვეული სიჩქარით, თორემ სულ დავიკარგები. წავედით, კიდევ ერთი. დიახ. მივაღწიე Sonic.exe. შენ ამბობდი რომ მე საკმარისად დიდი არ ვიყავი. აი მიიღე ეს. დიახ. აქ დარჩი სულ ელო. მადლობა ყველაფრისთვის მოტოციკლო. ეხლა დროა გამოვიყენო გიგანტური ზურმუხტი, რომ კიდევ უფრო გავიზარდო. წინ ზურმუხტო! მაჩვენე შენი პოტენციალი აქ და ეხლა. ჰა! სწრაფად მეგობარო, გაქვს მხოლოდ 20 წამი, რომ დაალაიქო, გამოიწერო არხი და ჩართო ზარი, რათა გახადო სუპერ სონიკი კიდევ უფრო დიდი. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ სიტყვას სუპერ სონიკი, შენც შეძლებ გახდე ისეთივე დიდი, როგორიც ისაა. ასე რომ მე რომ შენ ვიყო, ვიჩქარებდი, დრო იწურება. არა, კი, ეს ნამდვილად ნამდვილი ძალაა. ეხლა ბევრად უფრო დიდი ვარ ვიდრე ადრე. რა საოცრებაა! ასე რომ ეხლა ამ ყველაფრით და ჩემი სიდიდით მივფრინავ შემდეგისკენ. მე გავხდები მსოფლიოში ყველაზე დიდი სუპერ სონიკი, კი! და ბოლოს, აქ ვარ. რა ჯანდაბაა ეს გამოცდა? მითხარი სანამ დაგამთავრებ. ჰეი, დაგშვიდი, ძალიან თავდასული ხარ. ამ დიდი ზურმუხტის მისადებად ვიღაცას საკუთარი ძალა უნდა ჰქონდეს. ისეთი, როგორიც მხოლოდ ძალიან დიდს შეიძლება ჰქონდეს. აქ ყველა მანქანა უნდა აიღო, თითოეული მათგანი გადააგდო და რგოლში გაატარო. თითოეული კიდევ უფრო შორსაა ვიდრე წინა, ასე რომ რთულდება. და რა თქმა უნდა, თუ ერთს მაინც გააცდენ, მოგკლავ. რა ცუდი მუქარა! ეხლა მე ვარ სუპერ სონიკი, ძალიან დიდი და ძალიან ძლიერი, ასე რომ ამ სულელურ მანქანებს ერთი ხელითაც ავწევ. და აი ასე, პირველი მანქანა უკვე რგოლშია. ძალიან მარტივი იყო. წავედით მეორეზე. ეს საკმაოდ ადვილია. არ ქონდა უფრო რთული გამოცდა. ეს ძალიან იოლი იქნება. შემდეგი მანქანა, თუმცა ეს ცოტა უფრო შორსაა. ცოტა უფრო მაღლა ავაგდებ. და შევიდა, თუმცა ძლივს. ხედავ რომ რაც უფრო უკან მივდივარ, მით უფრო რთულდება. ასე რომ ეს ორხელა უნდა დავიჩირო და ბევრად უფრო მაღლა ავაგდო. დიახ! ასე უპრობლემოდ შედიხარ. ამ გზით ყველა მანქანას შევაგდებ, თითოეულს, ზევით რომ მივმართავ. წავედით, შედის! დიახ! თითქმის ვერ შევძელი, უნდა ვთქვა. ამას ავირებ, მაგრამ უფრო რთული იქნება. მგონია, ჩემი სტრატეგია იქნება ძალიან მაღლა ვისროლო. მერე თვითონ შევალ, რომ დავრთმუნდე შევა. წავედით, დიახ! შევიდა! კარგი, უნდა გავიმეორო. ბოლო ორ მანქანასთან ერთად მხოლოდ ესენი დარჩა და ჩემი მიზანი შესრულებული იქნება. ძალიან მაღლა უნდა დავუმიზნო. ბევრად უფრო მაღლა ვიდრე ადრე. ზუსტად იქ. ეხლა უნდა დავრწმუნდე რომ შევა. მიდი, კი. ისე! სუპერ! ეხლა მხოლოდ ბოლო მანქანა დამრჩა. არც ერთი სროლა არ გამიფუჭებია. ეს ნიშნავს, რომ მხოლოდ ერთი სროლა მაშორებს გამარჯვებამდე. უნდა ავიღო ის ზურმუხტი და დავამარცხო ის მონსტრი. ამიტომ ძალიან მაღლა უმიზნებ. ზუსტად იქით. დავისვრი! წამისვრი! წამო, წამო! უნდა შევიდეს. მიდი, მიდი! კი! შევიდა დანარჩენ მანქანებთან ერთად. არც ერთი არ გამიფუჭებია. ასე რომ მგონი ეხლა პრიზი მეკუთვნის, ხომ ასეა? არ ველოდი თუ ასეთი დიდი და ძლიერი იქნებოდი რომ ამას შეძლებდი, მაგრამ ბოდიში, ამ ზურმუხტს არასდროს მოგცემ. დაგამთავრებ. ნუ გამაცინე, აი ეს მიიღე. აი ესე, აი ეს და ეს. ეხლა ბევრად უფრო დიდი ვარ ვიდრე შენ და ამ ზურმუხტს ავიღებ, რომ კიდე უფრო დიდი გავხდე. გინდოდა ზურმუხტი არ მომეცა, ეხლა კი კარგად მოგვხდება. რომ აღარ შემაწუხო, უიღბლო. ეხლა დროა ჩემი სუპერსონიკის ფორმა კიდე უფრო დიდ ფორმად ვაქციო. აი ესე. ეხლა მე ვარ სუპერსონიკი, უფრო დიდი, უფრო ძლიო-ძლიერი, უფრო მდიდარი და ყველაფერში უკეთესი. დაუჯერებელია როგორი ფორმა მაქვს. ასე რომ ეხლა მივდივარ შემდეგ Sonic.exe-ს მსახურთან. ვაჩვენებ ვინ არის აქ ნამდვილი უფროსი. და ბოლოს აქ ვარ. რა ჯანდაბაა ეს გამოცდა, რაც Sonic.exe მოამზადა. მე მოვამზადე ყველაზე რთული გამოცდა ბომბების ტრასით, პარკურით, იღბლის ბლოკებით და მკვლელი ცისკვილებით, რომლებიც გაგანადგურებენ სანამ ჩემთან მიახლოვდები. ასე ვერასდროს მოიპოვებ ჩემს გიგანტურ ზურმუხტს. ჰო ჰო ჰო, ანუ პარკური, ბომბები, იღბლის ბლოკები. მგონი არ იცი რისი გაკეთება შემიძლია. მე? ვაუ, ვაუ! ბომბებს პარკურით და საოცარი ნახტომებით ავიცილებ. აქეთ იქით ზუსტად საჭირო მომენტში ავიჩქარებ და ნაღმებით მოფენილ ველს როცა მინდა მაშინ დავტოვებ. აქეთ ერთი მხარე, იქით ერთი ნახტომი. ასე რომ შემიძლია აბსოლუტურად ყველა ბომბა ავიცილო. მნიშვნელობა არ აქვს რა იქნება. მოემზადე, რადგან ნამდვილად ვერ დამიჯერ. დიახ. ნახტომიდან ნახტომზე. შემიძლია ყველა ამ ბომბას აღცდე ისე, რომ არც ერთი არ მომხვდეს. დიახ. რას ფიქრობ ამაზე? ეხლა ერთი ნახტომით ამას ვერ გადავცდები. ასე რომ აქ პარკურის გაკეთება მომიწევს, გასაგებია? უპრობლემოდ ავძვრები. ერთი მეორეზე, ზუსტად ასე. შემიძლია გავიარო, თუმცა ძალიან სარისკოა, რადგან ქვემოთ ვიხედები. და თუ ჩამოვარდები, ვერ გადავრჩები თუ ჩამოვარდები, მაგრამ უბრალოდ უნდა გავაგრძელო აქ ასვლა. კიდევ ერთი და ხო? პირველი პარკური შესრულებულია. ვნახოთ შემდეგი. ისიც ვერ შემაჩერებს. ცოტა რთულად ჩანს, განსხვავებულია, მაგრამ მეც განსხვავებული ვარ და ყველაფრისთვის მზად ვარ. წავედით. აქ ნახტომი. ეხლა კიდევ ერთი ნახტომი აქ და ავდივარ აქ. კარგი, ეს რისკიანია, მაგრამ გამომდის. წავედით, წავედით. ეს არის სწორი გზა საქმის გასაკეთებლად. დიახ, აქ ფრთხილად რომ არ ჩამოვარდე. სიმართლე რომ ვთქვა, ძალიან საშიშია, მაგრამ უბრალოდ ვაგრძელებ და ვხტები. კიდევ ერთი ნახტომი იქ და აქედან ავდივარ საუკეთესო გზით. გზით. დიახ, წავედით, წავედით. მეორე პარკური სრულად დავასრულე, დიახ. და ეხლა ნახეთ, ნახეთ, ნახეთ რა გვაქვს აქ. იღბლის ბლოკებია. დავამტვრევ და ვენდობი ჩემს იღბალს, რომ შევძლო წინსვლა. წავედით, წავედით, წავედით. ნახეთ. რაკეტსატყორცნი კარგი იარავი იქნება შენს დასამარცხებლად. ამ დროს წავედი, ისევ შემიძლია სიჩქარის აკრეფა და უნდა ავიცილო ეს საშიში წისქვილები. ეხლა კარგ ნახტომს მოვამზადებ. დიახ. პირველი წისქვილი სრულად დავიცილე და ეხლა დროა გავხსნა შემდეგი იღბლის ყუთი. ნახეთ, ბურთსატყორცნი. ეს უარესი იარაღია სიმართლე რომ ვთქვა, მაგრამ ნებისმიერი იარაღი გამომადგება იმ მონსტრის დასამარცხებლად. მოდით ვნახოთ ეხლა თუ შევძლებ აქედან გადასვლას. დიახ. მე ძალიან მაგარი და განძლე ვარ და ეს წისქვილები ვერ შეძლებენ ჩემს შეჩერებას. ეხლა მოემზადე ამ ყუთს გავხსნი. დიახ. ვაუ, პისტოლეტი, ამით შენც დაგამთავრებ. ბოლო წისქვილი, უნდა გადავხტე. წავედით, წავედით. ზუსტად ასე, დიახ. თითქმის დავარდი, მაგრამ ავიცილე. წავედით მის ბოლო იღბლიანი ბლოკთან. ველოსიპედი. მგონი მერე გამოვიყენებ გასაქცევად. ეხლა დროა დაგამთავრო. რა? შეუძლებელია რომ ყველა გამოცდა გადალახე. უკან შენ, გახსოვს ის რაკეტს სად ყორცნი რაც შემხვდა. აი მიიღე ეს. დიახ, აღარასდროს გნახავ სულელო Sonic.exe, რომ ისწავლო ვინ მართავს სინამდვილეში, რადგან ახლა დადგა დრო. შევიწევ ამ გიგანტურ ზურმუხტს და კიდევ უფრო დიდი გავხდები, ხომ ასეა? დიახ. შეხედე ამ ფორმას, კიდევ უფრო დიდი ვარ და ჯერ კიდევ არის ზურმუხტები, რომლებიც უნდა ვიპოვო. ამიტომ მივდივარ იმ ველოსიპედით, რომელიც ადრე გამოჩნდა. შემდეგი ზურმუხტისკენ. დიახ. და ბოლოს, აი აქ ვარ. ეს რა ჯანდაბაა? Sonic X-ს დემონური ციხეა. ჰა, ეს ჩემი ციხეა, სადაც ჩემს გიგანტურ ზურმუხტს ვინახავ. და რომ მოიპოვო ის, მოგიწევს გაუვალი კედლების გარღვევა და დაამარცხო ჯოჯოხეთური ჩონჩხები, რომლებიც მას იცავენ. აქ შიგნით გელოდები. ეს კედლები ყველასთვის გაუვალია, ჩემს გარდა. უკვე გავიარე ისინი და ეს ჩონჩხები, აი ესენი აქ, გავანადგურებ. უა! აა, საკმარისად დიდი ვარ, რომ დავამთავრო ისინი. აქ კიდევ არიან. აი ეს მიიღეთ. სულელი ჩონჩხები, ხო? ვაუ, არ წყვეტ გამოჩენას, ნუ თუ არ იღლებით. ჰა, თქვენი ძალა ჩემთან შედარებით სასაცილოა. ნახოთ, კიდევ სად არიან. აი იქ ზევით მოიცადე და აქ ქვემოთაც. აი ეს ცადეთ. ა, გამეცალეთ გზიდან. საკმარისად დიდი და ძლიერი ვარ, რომ თქვენ დაგამარცხოთ, სულელებო. რამდენიც არ უნდა სცადოთ, ამ ძალას ვერ გაუმკლავდებით. ჰა, და ისინიც იქ, ზევით. სცადეთ ეს სუპერსონიკის სხივი. მე არა მხოლოდ დიდი და ძლიერი ვარ, არამედ მაქვს ძალა, რომელიც მარტივად დაგამარცხებთ ყველას. კიდევ ერთი, აიღე ოჩა. აიღე, ესეც. აი, აი, აი. და შენ სად მიდიოდი? გინდათ დამამარცხოთ? მაშინ გააგრძელეთ და სცადეთ კიდევ. ხო. ამ ძალით გიგანტური ზურმუხტის დაბრუნება ძალიან ადვილი იქნება. უბრალოდ აქამდე უნდა ავიდე. აა, და იმათაც უნდა გაუმკლავდე. სცადეთ, აი ასე წყევლებო. ხო. და თქვენ ორნი გთხოვთ ნუ შემაწუხებთ. ოჩა, გამეცით გზა. მოდი შეწყვიტეთ გამოჩენა, ძალიან ბევრნი ხართ. აა, მაგრამ არ მადარდევს, ყველას დაგამთავრებთ. ხო, ხო. წავიდეთ კიდევ ცოტა. ავალ აქ და უკვე ადგილზე ვარ. თუმცა ესენი აქ არიან. ხო, გამეცალეთ. ხო. ახლა კი, შემიძლია შევიდე ციხესიმაგრეში და დავიბრუნო დიდი ზურმუხტი. ვა, ვა, ვა! ასე გამოიყურება ჯოჯოხეთური ციხესიმაგრის შიდა ნაწილი. და აი შენც აქ ხარ. მომეცი ზურმუხტი, თორემ გაგანადგურებ. შენ ეგ მართლა იფიქრე? ჩონჩხები მხოლოდ პატარა გამოცდა იყო. მე ვიქნები ის, ვინც დაგამთავრებს და არ მოგცემ საშუალებას, რომ კიდევ უფრო დიდი გახდე. ეგ რო გენდომებოდა. ნახე ჩემი დიდი სუპერსონიკის სუპერმუშტი. აი იქ არის, დაიწვი ლავაში და აღარასდრო დაბრუნდე, უიღბლო. შენ უნდა დამემთავრებინე? ნუ გამაცინე, ეხლა დადგა დრო. შევთანთქავ უზარმაზარ ზურმუხტს და კიდევ უფრო დიდი გავხდები. ჰა-ჰა-ჰა. ჰა, დიახ. ვა, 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 კიდევ უფრო დიდი გავხდი. და ეხლა როცა ასეთი დიდი ვარ, იმაზე მივდივარ. იმ ეშმაკზე, რომელიც ფიქრობდა, რომ ვერ დავამარცხებდი. ეხლა გაიგებს, როცა ასეთი დიდი ვარ. და ბოლოს აქ ვარ, მზად ვარ რომ დაგამთავრო დიდო Sonic .exe. ჰა-ჰა, ნუ გამაცინებ. შენ ისევ პაწაწინა ხარ ჩემს გვერდით. ერთი ლუკმით შეგჯამ, მაგრამ ამას ვერ გააკეთებ. მე დაგამთავრებ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არ ვარ ასეთი დიდი. მაგრამ ძლიერი ვარ, დაივიწყე. გიგანტური ზურმუხტი არასდროს იქნება შენი. მხოლოდ ერთი გზაა ამის შესამოწმებლად. ვა, ვა, მართლა დიდია, ხო? მომიწევს, რაც შეიძლება სწრაფად ავიცილო მისი ყველა დატკმა, მაგრამ მეც მაქვს დარტყმები მისთვის. აი ეს მიიღე. ვა, კარგი, მისი დატკმა უფრო მეტკინა, ვაღიარებ. შეიძლება ცოტა უფრო უნდა გავზრდილიყავი, სანამ მასთან შევებრძოლებოდი, მაგრამ მე მაინც სუპერსონიკი ვარ. აი ეს, მიიღე. შეიძლება ასეთი დიდი არ ვარ, მაგრამ ჩემი ძალა ნამდვილად დიდია. ნახე რას ვაკეთებ. ეს არის ნამდვილი ძალა დიდი სუპერსონიკის. დიახ, კიდევ შემიძლია მეტი გაჩვენო, თუმცა ის სხივი სულ მაწუხებს, ჯანდაბა. არ დავნებდები და შენს დამარცხებას შევძლებ. დიახ. დიახ. წამოდი, წამოდი. თუ ამ მხრიდან გადავხტები და მანამდე დავეშვები, აი ასე. შემიძლია ნამდვილი გაკვეთილი მივცე, როგორი ვრწვი. ეხლა ნამდვილად მესვრის სხივს. ზუსტად. აქედან ავიცილებ და დავარტყამ. აი ასე, დიახ. მე არ ვარ ისეთი დიდი, მაგრამ ძალიან ძლიერი ვერი ვარ. შენს დარტყმებს ვუძლებ და ზემოდანაც შემიძლია გამოვჯდე. მხოლოდ იმისთვის, რომ დაგარტყა. რა იტყვი ამაზე? უა, კარგი, ეს კი მეტკინა. და ეს აფეთქებაც მთელი ძალით ვხტება. მაგრამ უნდა გამოვიყენო ჩემი სუპერსონიკის მთელი ძალა. და მეც გავაკეთო სუპერ აფეთქება. დიახ, ეს რა ჯანდაბა იყო, გავანადგურე. ეს ნიშნავს, რომ ჩემი მიზანი შევასრულე და ბოლო გიგანტური ზურმუხტი ჩემს ხელშია. მთლიანად შევიწოვი მის ძალას და ვიქნები ჩემი თავის ისეთი დიდი ვერსია, რომ შევძლო Sonic.exe-ს შეჩერება. ეს ჩემი ახალი ფორმაა, დიდი სუპერსონიკი. ჰა! აა, დიახ. ბოლოს და ბოლოს მე სუპერსონიკი ვარ, ისეთივე დიდი როგორც შენობა. ეხლა უკვე საკმარისად დიდი ვარ, რომ Sonic.exe დავამარცხო და ქალაქი გადავარჩინო. ასე რომ მივდივარ ქალაქისკენ. გადგა დრო Sonic.exe-ს დამარცხების. და ბოლოს შენამდე მოვედი Sonic.exe. ეხლა უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ სიმაღლეზე ვართ. შთაბეჭდილებას მახდენ, სუპერ სონიკ! ჯერ კიდევ არ მომისწრია სამყაროს განადგურება და უკვე ისეთივე დიდი ხარ როგორც მე. მაშ, ყველაფერი ამ დიდ ბრძოლაში გადაცვლება, რადგან მე დაგამარცხებ. ჯერ კიდევ ვნახავთ. ნახე რას შევძლებ ჩემი მთელი ზომით. აი ეს მიიღე, ნახე რა ძალა მაქვს, რომ ახლავე გაგანადგურო და ამაზე რას იტყვი? ამას არ. ელოდი! ეს ჩემთვის სისულელეა. ადვილად გამოვჯამ მთელ დები და ამით გაგანადგურებ. დიახ! ეხლა უფრო და უფრო დიდი ვხდები, რა სიგიჟეა. და ბოლოს, მე ვარ მსოფლიოში ყველაზე დიდი სონიკი. ის, ვინც დაიცავს და მოუვლის მას ნებისმიერ საფრთხისგან. დიახ!